გეთი გოგობერიშვილი მიერთდება სტუდიაში. მასთან ერთად გავაგრძელებთ პრაქტიკულად ნავადრე დაწყებულ თემას ფინანსური სანქციების ახსრულებასთან დაკავშირებით და ძირითადად დავინტერესდებით იმით, თუ როგორ შეიძლება ბანკებმა მიაგნონ ჯადოსნურ გამოსავალს, არც ადგილობრივი კანონმდებლობა დაარღვიონ და არც საერთაშორისო ნორმები და მოთხოვნები, და რა ტიპის პრევენციული ღონისძიებები შეიძლება გატარდეს შესაძლო საფრთხეების თავიდან ასაცილებლად. გეთი, მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Кэти, პირველ რიგში მომდით აი ამაზე ვილაპარაკოთ, ანუ თვისებრივად შესაძლებელი არის თუ არა აი ამ ბალანსის დაცვა, რომ ერთის მხრივ არ დაირღვეს ადგილობრივი კანონმდებლობა და მეორეს მხრივ საერთაშორისო ნორმები დაკმაყოფილდეს, არის თუ არა დღეს ეს დილემა და გამოწვევა ქართული საბანკო თუ საფინანსო სექტორისთვის. Მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, სანქციების თემა არის გლობალური საკითხი და არის გამოწვევა ყველა ქვეყნისთვის და ყველა საფინანსო ორგანიზაციისთვის, მათ შორის საქართველოსთვის. თუ გავითვალისწინებთ იმ გეოგრაფიულ არეალს, რა კუთხითაც ჩვენ ქვეყანას უწევს ოპერირება, ფაქტიურად ერთი მსხვილი დიდი ქვეყანა ირანი, რომელიც აბსოლუტურად სანქცირებული არის მის გვერდით ვართ, და ახლა რუსეთი, და ხდება თვითოული ფიზიკური პირის თუ ორგანიზაციის დასანქცირება. რაც თამამად შემიძლია ვთქვა ჩემი სპეციალობიდან გამომდინარე, პრაქტიკულად სხვადასხვა საფინანსო კომპანიაში მუშაობის კუთხით, როგორც ბანკები, ასევე სხვა საფინანსო ორგანიზაციები მაქსიმალურად შესაბამისობაში არიან და არის მცდელობა ამ კუთხით, რომ მაქსიმალურად შესაბამისობაში იყვნენ როგორც საერთაშორისო რეგულაციებთან, ასევე ადგილობრივ რეგულაციებთან. ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ უმეტესობა ჩვენი ადგილობრივი რეგულაციები, რომელიც დაკავშირებული არის სანქციებთან მიმართებაში, როგორც ბანკებისთვის, ასევე სხვა საფინანსო კომპანიებისთვის, ძირითადად, რა თქმა უნდა, შესაბამისობაში მოდის საერთაშორისო რეგულაციებთან, და ყველა ფინანსური ინსტიტუტი ვალდებული არის, რომ გაითვალისწინოს საერთაშორისო რეგულაციების მოთხოვნები და იმუშაოს მათ შესაბამისობაში მოყვანასთან ერთად. საქმე რთულდება მაშინ, როდესაც საქართველოს მოქალაქის დასანქცირებას ეხება, ესე ვთქვათ, საკითხი. ამაზე ვმსჯელობთ ახლა. აქ რა ხდება? ამ შემთხვევაში ჩნდება თუ არა დილემა საბანკო სექტორისთვის? კი ბატონო, რა თქმა უნდა, გამოწვევა არის ეს საბანკო სექტორისთვის, თუმცა აქაც შესაძლებელი არის საბანკო სექტორმა თავად მიიღოს გადაწყვეტილება, გაიაროს კონსულტაცია სანქციების ექსპერტებთან, იურისტებთან. მათ სხვა რეგულაციები აძლევს იმის საშუალებას, რომ პირდაპირ უარი უთხრან სანქცირებულ პირს დაუშვათ ოპერაციის შესრულებაზე, ანგარიშის გახსნაზე. თან ჩვენ ვითვალისწინებთ იმას, რომ საფინანსო სექტორი საქართველოში არის გლობალური საფინანსო სექტორის ნაწილი, რაც მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, ამ სანქციებთან შესაბამისობა და ამის დაცვა, რომ არ მოხდეს იზოლირება შემდგომ ან გლობალური საბანკო სისტემიდან თუნდაც. რა თქმა უნდა, თავად შეუძლიათ საფინანსო კომპანიებს მიიღონ ეს გადაწყვეტილება და უარი უთხრან კონკრეტულ პირს კონკრეტული დასაკუთების გარეშე ოპერაციის შესრულებაზე ან ანგარიშის გახსნაზე. აქ საუბარი არის როგორც ბანკების ჭრილში, ასევე მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ჭრილში, ასევე სისხლისგამცემის სუბიექტების ჭრილში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს სანქციები ეხება ყველა საფინანსო ორგანიზაციას ამ სანქციებთან შესაბამისობაში მოყვანა. ხო, გულისხმობთ არამხოლოდ ბანკებს, არამედ გულისხმობთ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, სესხისგამცემ სუბიექტებს, სხვა სესხისგამცემ სუბიექტებს და ასე შემდეგ. კეთი, მაშინ ლოგიკურად არ ჩნდება კითხვა საერთოდ, რატომ არის საჭირო ამ ადგილობრივი რეჟიმის ან ამ ადგილობრივი ბრძანების არსებობა, თუ კი ვთქვათ, ანუ რაღაცნაირ უცნაურ სიტუაციასთან არ გვაქვს საქმე, ერთის მხრივ, ესე ვთქვათ, მარეგულირებელი რაღაც რეგულაციას აწესებს და მე ამბობს, რომ უიცით რა, ჩემს ქვეშ დარეგულირებულს აქვს უფლება, საერთოდ ყურადღება არ მიაქციოს იმას, თუ მე რა დავარეგულირე. აი, ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ასეთი სიტუაცია იქმნება. რა თქმა უნდა, საინტერესო არის თვითონ მარეგულირებლის პოზიციაც და ალბათ უფრო მნიშვნელოვანი არის, რომ ამ კითხვით თავად მარეგულირებელს მიმართოთ და მათი პოზიცია მოვისმინოთ ამ თვალსაზრისით, თვითონ ამ საკითხს როგორ უდგება. კი, ანუ გეთანხმებით და აბსოლუტურად ვიზიარებთ თქვენს მოსაზრებას, რომ ცოტა უცნაური სიტუაცია არის ამ თვალსაზრისით.
და მაინც მე მგონია რომ გამოწვევა ამ კუთხით შემცირებული შეიძლება ჩავთვალოთ, რადგან ყველა საფინანსო კომპანია მაქსიმალურად ცდილობს რომ დანერგოს შესაბამისი ტექნოლოგიები, შესაბამისად აამაღლოს კადრების ცნობიერება ამ კუთხით, რომ მაქსიმალურად საფინანსო კომპანია შესაბამისობაში იყოს საერთაშორისო რეგულაციების მოთხოვნებთან მიმართებით. მაგნიცკის აქტით გათვალისწინებული სანქციები, ამერიკის სანქციები, ეს არის უკვე ფინანსური სანქციები, ხომ? ეს არ არის, თქვათ, რაღაც შედარებით უფრო მსუბუქი, თქვათ, სავიზო სანქციები, ხომ? აი ამ შემთხვევაში, თქვათ, ამერიკის სანქციების აღსრულება არის იქნება თუ არა პრაგმატული სწორი გადაწყვეტილება საქართველოს საბანკო სისტემის მხრიდან? კარგი შეკითხვა არის ძალიან. ანუ რა თქმა უნდა, როგორც საბანკო სისტემა, ასევე სხვა საფინანსო კომპანიები ვალდებულები არიან, რომ დაემორჩილონ ამ საერთაშორისო სანქციების მოთხოვნას, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო ხაზინაში, რომელიც გამოსცემს ამ კუთხით სანქციებს, და რა თქმა უნდა, ყველა საფინანსო ორგანიზაცია ვალდებული იქნება, რომ შესაბამისობაში მოვიდეს ამ რეგულაციასთან. კი ბატონო, აი რამდენად საკმარისი არის დღეს კვალიფიკაცია აი ამ საერთაშორისო სანქციების აღსრულების ნაწილში, ქეთი, და ვთქვათ, სჭირდება თუ არა, პირიქით სჭირდებოდა თუ არა მარეგულირებლისგან, ესე ვთქვათ, დახმარება საბანკო თუ საფინანსო სექტორს, რაღაც ერთგვარი საგზაო რუკი, თუ როგორ შეიძლება პირიქით, ვთქვათ, ეს საფრთხეები იქნას თავიდან აცილებული და რეალურად პირიქით სრულად შესაბამისობაში მოდიოდეს, ვთქვათ, კითხვის ნიშნები და ზედმეტ თავის ტკივილი არ ქონდეს ქვეყანაში საფინანსო სექტორს. კარგი შეკითხვა არის ძალიან და თქვენი შეკითხვა არის აბსოლუტურად კომპლექსური და ერთ პიროვნული, რა თქმა უნდა, პასუხის გაცემა ძალიან რთული არის, იმიტომ რომ სანქციები ეხება როგორც კონკრეტულად შეიძლება ფიზიკურ პირებს ან ორგანიზაციებს, ასევე ჩვენ ვიცით, რომ არის სავაჭრო კუთხითაც ხო არის ასევე ყოვლისმომცველი სანქციები, როდესაც არანაირი საფინანსო ოპერაციების განხორციელება არ შეიძლება იმ კონკრეტულ ქვეყანასთან, მაგალითად თუ ავიღებთ ირანს, ჩრდილოეთ კორეას, კუბას, სირიას. რუსეთთან მიმართებაში ჩვენ ვიცით, რომ გვაქვს კონკრეტული მიზნობრივი სანქციები, ასევე სავაჭრო ურთიერთობის კუთხითაც არის შეზღუდვები ამ მიმართულებით და გამოწვევები. მე როგორც ანუ პრაქტიკოსი ამ მიმართულებით შემიძლია თამამად თქვა, რომ მარეგულირებას აქვს აქტიური კომუნიკაცია საფინანსო კომპანიებთან, იგივე საერთაშორისო ექსპერტების მოწვევის და ამ ცოდნის გაზიარების კუთხით, რომ მაქსიმალურად საფინანსო სექტორი შესაბამისობაში იყოს ამ რეგულაციურ მოთხოვნებთან. და თავადაც შემიძლია თამამად თქვა, რომ საფინანსო სექტორი მაქსიმალურად ცდილობს რომ კონსულტაციები ქონდეს საერთაშორისო ექსპერტებთან. რა თქმა უნდა, ცდილობენ, რომ აამაღლონ თავიანთი თანამშრომლების ცოდნის დონე ამ კუთხით, რომ მაქსიმალურად საბანკო ტრანზაქციები იქნება თუ სხვა პროდუქტების, სხვა საფინანსო კომპანიების განხორციელდეს რეგულაციის დაცვით და არ დადგეს კომპანიამ კონკრეტული გამოწვევის წინაშე, რადგან, როგორც ვიცით, ჩვენ ამ რეგულაციებთან შეუსაბამობა იწვევს როგორც საჯარიმო სანქციას თითოეული საფინანსო კომპანიისთვის, ასევე ეს არის სერიოზული რეპუტაციული რისკი. და რა თქმა უნდა, ეს რისკი მერე გადადის ქვეყნის შეფასებასთან დაკავშირებით და ამ კუთხით, თუ ქვეყანა არ იქნება სათანადო სიმაღლეზე, შეიძლება მას შექმნას რეპუტაციული კუთხით რისკი, რაც რა თქმა უნდა სამომავლოდ ინვესტიციების განხორციელების თვალსაზრისით იქნება სერიოზული გამოწვევა ქვეყნისთვის, რადგან ყველასთვის ცნობილია, რა თქმა უნდა, რომ ყველა საერთაშორისო ინვესტორი, ეს იქნება ევროპული თუ ამერიკული ან სხვა განვითარებული ქვეყნის, ის პირველ რიგში აფასებს ქვეყნის რეპუტაციას, თუ სად მიემართება მისი ინვესტიციები და სად ახდენს თანხის დაბანდებას. ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, საფინანსო კომპანიები უნდა იყვნენ ძალიან ყურადღებით, რომ მათ მუდმივად მოახერხონ თავიანთი თანამშრომლების კვალიფიკაციის ამაღლება, და მისნით ჩვენ ქონდა კიდეც საუბარი, რომ მე ვთავაზობ თითოეულ საფინანსო კომპანიას, ეს იქნება სისხლის გამცემის სუბიექტი, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია თუ ბანკი, კონკრეტულ ტრეინინგებს, როგორც სანქციებთან მიმართებით, ასევე ფულის გათეთრების და ტერორიზმის დაფინანსების წინააღმდეგ ბრძოლაში.
მრავალის თვალსაზრისით და რა თქმა უნდა შეუძლიათ მუდმივად პულსზე იყვნენ და მოახდინონ თავიანთი თანამშრომლების დატრეინინგება და შესაბამისობა რეგულაციურ მოთხოვნებთან. და ქეთი, სულ ბოლოს და დავასრულოთ ჩვენი საუბარი, თქვენ აღნიშნეთ, რომ სხვა ყველაფერთან ერთად ეს შეიძლება იყოს უდიდესი რეპუტაციული რისკი, რაც რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში ითარგმნება, ესე ვთქვათ, როგორც ჩემმა წინა რესპონდენტმაც თქვა, მრავალ მილიონ დოლარში, ხომ? მაგრამ აი ამ ტიპის, ესე ვთქვათ, რაღაცნაირი მაინც ხელოვნური ბარიერის შექმნა მარეგულირებლის მხრიდან ამ შემთხვევაში საქართველოს ეროვნულ ბანკს უგულისხმობ, აი ამ ტიპის, ესე ვთქვათ, საკანონმდებლო ბარიერის აღმართვით საერთაშორისო სანქციების წინააღმდეგ, იმიტომ რომ ეს ასე იყო დანახული საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მხრიდან და ასე შემდეგ. ხო, ეს ჩვენი პერსონალური შეფასება არ არის, რომ პრობლემა იყო ზოგადად, ესე ვთქვათ, ამ დათქმის გაჩენა, ხომ? ეს არის თუ არა აი სწორედ რეპუტაციული რისკი, მათ შორის ეროვნული ბანკისთვის, და აი ეს რა ტიპის საფრთხეების შემცველი შეიძლება იყოს? კარგი შეკითხვა არის ძალიან. ამ კუთხით, ანუ მე როგორც პრაქტიკოს, ასე ვთქვათ, შემიძლია მეორე კუთხითაც დაგანახოთ, ანუ რეგულატორს პირიქით აქტიური ურთიერთობა აქვს ყველა საფინანსო კომპანიასთან, რომ მაქსიმალურად შესაბამისობაში იყოს საფინანსო სექტორი ამ საერთაშორისო რეგულაციის მოთხოვნებთან დაკავშირებით. და ალბათ განმეორდები, რომ ეს კითხვა უფრო შეიძლება მიემართოს დაუშვათ რეგულატორს თვითონ, როგორ აფასებს და როგორ უყურებს დაუშვათ ამ სხვაობას რეგულაციებს შორის ადგილობრივს, იმ კონკრეტულ ზარაც თქვენ ახლა ახსენეთ და საერთაშორისო მოთხოვნებთან მიმართებით. თუმცა ასევე ვიცით რეგულატორის პოზიციაც ამ თვალსაზრისით, რომ თითოეულ საფინანსო კომპანიას დამოუკიდებლად თავად შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილება და რა თქმა უნდა მე ალბათ გაივლიან საერთაშორისო ექსპერტებთან, იურისტებთან, თუ გამოსავალი როგორ შეიძლება იყოს. თამამად შემიძლია ასე თქვა, რომ არც ერთი ნორმალური საფინანსო ორგანიზაცია, მით უმეტეს რომლის შუამავალი ბანკები არიან საერთაშორისო ორგანიზაციები, ასე თქვა, საერთაშორისო ბანკები დაოპერირებენ ამერიკაში და ევროპის ქვეყნებში, რა თქმა უნდა, ის ეცდება, რომ მაქსიმალურად შესაბამისობაში იყოს საერთაშორისო რეგულაციების მოთხოვნებთან და დაიცვას სანქციების რეჟიმი. და დაგვიცვას ჩვენს, მათ შორის მათი კლიენტები. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად და მადლობა ამ საინტერესო პასუხებისთვის. ქეთი გოგობერიშვილი, EML CFD-ს რეგულაციებთან შესაბამისობის სპეციალისტი და ტრენერი, საუბრობდა საქმიან დილას ანალიტიკას პირდაპირ ეთერში.